გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი სამეგრელოში იმყოფებოდა და ფერმერებს შეხვდა. უთარ შემოგიამ იმ პროგრამების მნიშვნელობაზე ისაუბრა, რომელსაც სახელმწიფო მეთხილეობის დარგის განვითარების ხელშეწყობისთვის ახორციელებს. სამეგრელოში თხილის მოსავლის აღების პროცესი დასასრულს უახლოვდება. ადგილობრივი ფერმერების უმეტესი ნაწილი წელს თხილის გადარჩენის სახელმწიფო პროგრამაში ჩაერთო. პროგრამის ფარგლებში ფერმერებმა აგრობარათზე დარიცხული ქულებით შესაწამლი პრეპარატები შეიძინეს და თხილის ბაღები აგროკალენდრის სრული დაცვით დაამუშავეს. ფერმერები ამბობენ, რომ მოსავლის ხარისხი წელს შარშანდელთან შედარებით გაუმჯობესებულია და აღებულ მოსავალს მაღალ ფასში გაყიდიან. რაოდენობით ნამდვილად გაზრდილია მოსავალი წინა წელთან შედარებით. ხარისხობრივი კომპონენტით ალბათ მცირედით ჩამორჩება გამომდინარე იქიდან, რომ იყო საკმაოდ ტენიანი სეზონი. გაშენებული ბაღის გასარწყავიანების პროგრამაში მივიღეთ მონაწილეობა. არ გასარწყავიანება პირველი წელია უკვე მოვიხმარეთ და ველოდებით უფრო ამის ეფექტს. ხილის აღების პროცესს სამეგრელოში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამუგია გაეცნო. მინისტრი მეთხილე ფერმერთა კავშირის წევრებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ანაკლიაში იმყოფებოდა, სადაც ფერმერებს შეხვდა. შეხვედრაზე თხილის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის შედეგებსა და დარგში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრეს. ინდუსტრიულ ბაღებში, როგორც მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია, საკმაოდ კარგია მოსავალი, საშუალო დაახლოებით 0.5-3 ტონის ფარგლებში ჰექტარზე, ხარისხიც ნორმალურია. არაერთ ფერმერს ვესაუბრეთ ჩვენ დღეს და ვინც გამოიყენა ის მიზნობრივი დახმარება, რომელიც სახელმწიფომ სწორედ მცირე ფერმერებისთვის განახორციელა, რომ მათ შესაბამისი მოვლის საშუალებები შეეძინათ და მოეარა თავიანთი ბაღებისთვის, მათ აქვთ უკეთესი მოსავალი, ვინემ ეს იყო შარშან. ფერმერებთან შეხვედრის შემდეგ მინისტრი ჯეონატსის თხილის ქარხანაში თხილის მიღების პროცესს გაეცნო. ასევე შეხვდა თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის წევრებს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ინგირში მოქმედი შიპოს ჯეონატსის თხილის გადამამუშავებელი საწარმო სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით 2018 წელს შეიქმნა. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ საწარმოში ჯამურად 3 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა და საწარმო მთლიანად ექსპორტზე მუშაობს. ქართული თხილის 95%-ზე მეტი გადის ექსპორტზე და ამ ექსპორტირებული თხილის უდიდეს ნაწილი გადის ევროკავშირის ბაზარზე. შესაბამისად წელსაც ანალოგიურად ველოდებით, რომ ჩვენი თხილის უდიდეს ნაწილი გაიყიდება ევროკავშირის ბაზარზე. ქართული თხილის წარმოების ხელშეწყობისთვის სახელმწიფო პროგრამა ხორციელდება, რომელიც თხილის მოვლა-მოყვანისთვის საჭირო საქონლის ღირებულების სუბსიდირებას ითვალისწინებს. პროგრამის ფარგლებში მეთხილე ფერმერებმა, რომლებსაც აქვთ ბაღი არაუმეტეს 3 ჰექტრისა, სახელმწიფოსგან ჰექტარზე 500 ლარიანი დახმარება მიიღეს. სუბსიდირებით ჯამში 90.000-ზე მეტი ფერმერი სარგებლობს. მამნებლების და დაავადებების საწინააღმდეგო ღონისძიებები 84.000 ჰექტარზე მეტ თხილის ბაღში ხორციელდება.